შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ხელოვანებს საპრემიერო სამზადისი აქვთ ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მიტოვებულ შენობაში მოწყობილი ღია სივრცე 21 დეკემბერს ამ ქორეოგრაფიულ დადგმად დაყოფილ წარმოდგენას უმასპინძლებს. სახელოვნებო სივრცეში შეშმოპირთა ინტეგრაციისთვის შექმნილი პლატფორმა მაყურებელს ახალ ინკლუზიურ სპექტაკლს შესთავაზებს, რომლის მონაწილეები სათქმელ სპეციალურად შექმნილი მუსიკითა და ცეკვით გადმოსცემენ. უკვეთვეებია 12 შეზღუდული შესაძლებლობისა და ტიპიური განვითარების მქონე მოცეკვავე ამ წარმოდგენისთვის ემზადება. სპექტაკლი, რომელიც მაყურებელს უნდა შესთავაზონ, მათთვის სრულიად ახალი და განსხვავებული გამოცდილება. სპექტაკლი, რომელსაც სიმბოლურად კონტაქტის ზონა დაარქვეს, სამი ქორეოგრაფიული დადგმის ერთობლიობაა, რომელიც იკვლევს საკუთარ თავთან და გარე სამყაროსთან ფიზიკური და სივრცითი კონტაქტის ფორმებს. სამი განსხვავებული ქორეოგრაფია და ჩემი ფუნქცია ეს იყო, რომ ეს სამივე ნაწილი შემეერთებინა და მეპოვა კავშირები ამათ შორის. აი, საინტერესო იყო ზუსტად, რომ კონცეპტუალურად, რადგან კონტაქტზეა ეს სპექტაკლი და კომუნიკაციაზე, რომ მე როგორც დამატებით არტისტს მეპოვნე ჩემი კონტაქტი ამ დანარჩენ მონაწილეებთან და ქორეოგრაფებთან და მათ კონცეფციებთან. სრულიად განსხვავებულ დადგმებს ერთი რამ აერთიანებს: ის უსაზღვრო მონდომება და შრომა, რომელიც თითოეულმა მასში მონაწილე პირმა ჩადო. სპექტაკლში მონაწილე ხელოვანები თანამედროვე ცეკვისა და მუსიკის საშუალებით მაყურებელთან მართლაც ქმნიან იმ უხილავ კონტაქტურ ზონას, რომელიც აუცილებლად დადებითი ემოციებით განგაცხობს. სტრუქტურულად რაღაც ისეთი ნამუშევარი გამოვიდა, რომელიც იწყება თითქოს ისეთი წესრიგიდან და ბოლოს ხდება ცოტა უფრო ქაოტური, სადაც ყველას თავისი ადგილი აქვს, ყველა მონაწილეს და ყველა მოძრაობას, ყველანაირ სხეულს და ყველანაირ მოძრაობას აქვს თავისი ადგილი ბოლო ნაწილში უკვე, და ეს ამის ნახვა ძალიან ამახელებელია. მოცეკვავეებთან ერთად ცეკვავენ მათი ქორეოგრაფებით. ყველა დადგმას თავისი ინდივიდუალური ხასიათი და შინაარსობრივი დატვირთვა აქვს. ვალერია ჩხიპაჩის ქორეოგრაფიაზე და ნინო დავადის მუსიკაზე შექმნილი ეპიზოდი რეალობის ინტერპრეტაციასა და უნივერსალური ურთიერთობების ენის ძიებაზე მოგვითხრობს. ვერონიკა ტიხონოვას ქორეოგრაფიაზე და ანუშკა ჩხეიძის მუსიკაზე შექმნილ ეპიზოდში კი სხვადასხვა რეალობებიდან გადმოსული პერსონაჟები ხან კოსმოსის ღია სივრცეში, ხან კი ვირტუალურ თამაშში აღმოჩნდებიან, სადაც თამაშის წესები ყოველთვის იცვლება. ნატია ჩიკვაიძის ქორეოგრაფია და გვანცა ენუქიძის მუსიკა საკუთარ სხეულთან, იდენტობასთან, ჩვენს შინაგან ქაოსთან გვაკავშირებს, სადაც ერთი ხმა ბევრ სხვა განსხვავებულ ხმასთან ერთიანდება. ძალიან დიდი ემოციები მაქვს და ძალიან ბეროდები სამდღეს და მიიჩი, რომ ძალიან კარგად ჩაივნის ეს ყველაფერი და მაყურებელი ბედიც არ გყავდა, ბედიერი იწავა ჩვენიდან და მე მიდან, რომ მასწავლებელს და ყველას იბედები გავამართოთ. კონტაქტის ზონა იდეაა, რომელიც იკვლევს საკუთარ თავთან და გარე სამყაროსთან ფიზიკურ და სივრცითი კონტაქტის ფორმებს, რაზეც უკვე წლები არასამთავრობო ორგანიზაცია ინფორმ ინკლუზიური იდეების პლატფორმა მუშაობს. ორგანიზაციის მიზანია ხელი შეუწყოს საზოგადოებაში ნაკლებად წარმოჩენილი ადამიანების და ადამიანთა ჯგუფების ინტეგრაციას სახელოვნებო პროცესებში. ეს პლატფორმა მე დავაარსე 2022 წელს იმ მიზნით, რომ ჩვენ გვეხადა საშემსრულებლო ხელოვნება, თანამედროვე საშემსრულებლო ხელოვნება საქართველოში უფრო მეტად ინკლუზიური და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ქონოდათ შესაძლებლობა ჩართულიყვნენ იმ თანამედროვე სახელოვნებო პროცესებში, რომელიც ახლა მიმდინარეობს საქართველოში. კონტაქტის ზონა ინფორმ ინკლუზიური იდეების პლატფორმისა და ღია სივრცის თანამშრომლობით შეიქმნა. წარმოდგენებსაც სწორედ ეს სივრცე უმასპინძლებს. მაყურებლისთვის აქ კარი მუდამ ღიაა, თუმცა საპრემიერო წარმოდგენაზე 21 დეკემბერს საღამოს 8 საათზე ელოდებიან.